ამაში გითხეს ბავშვებს, რომ მოიტანენ თუ ეს ანალიზიო. 1500 სპიჩკის კოლოფი ეს. და არ მოვიდნენ წასაღები. სხვა. თავისთვის კარგს გააკეთებდი. Хекмеца. Ван ეკუჩას მე უყები. Წიმს, წიმს ასე. უცებ თმის ხმა იყო. აი თქო და აი ეს. Мам, ты на пу. Георгио გამო пу. აი ფუ არა. კაცების შოუ. ახლა სამაგერო ჩვენ ვერ იმახსოვრებ მე და დღე გამოშვებით გიყვები და იგივე. Шен თვითონ რამდენი კვადრატი ხარ? ორ-ორი ყურებზე გადაკიდებული ფოტოები.